საქართველოში კანონი ინოვაციების შესახებ ასე განმარტავს ინოვაციას, რომ ეს არის ახალი ან საგრძნობლად გაუმჯობესებული პროდუქტი, სერვისი ან პროცესი, რომელსაც აქვს პრაქტიკული გამოყენება და ატარებს ეკონომიკურ ღირებულებას. ეს არის ისეთი ბიზნეს პროექტები და ისეთი იდეები, რომლებიც ან ერთის მხრივ პირდაპირ იმისთვის იქმნება, რომ იზრუნოს გარემოზე და რაღაცა პროდუქტი ჩაანაცვლოს გარემოსადმი, უფრო მეტად მეგობრული პროდუქტით, და მეორე მხრივ მოიშველიოთ ისეთი მეთოდები, რომელიც ნებისმიერ არსებულ პროდუქტს ისევ შექმნის სხვა ფორმით, ანუ სხვანაირი წარმოების მეთოდები. მაგალითად, გადამუშავება სხვადასხვა ნივთების და მეორადი პროდუქტების შექმნა. ინოვაციურ მეწარმეობას აქვს თავისი ძალიან დიდი პლუსი, ის რომ შენ შეიძლება იყო პირველი, რომელიც ამ ბიზნესს დაიწყებს, საერთოდ პირველი, რომელიც გავს პროდუქტ შეიტანს ბაზარზე, და რას ნიშნავს, რომ ერთის მხრივ თუ რამე ალტერნატივა არსებობდა მსგავსი პროდუქტის, მას ძალიან დიდი უპირატესობით გაქვს შანსი, რომ ჩაანაცვლო ეს პროდუქცია და ასე ვთქვათ, დაიპყრო ბაზრის უფრო დიდი ნაწილი, იმიტომ რომ შენ გქმნი რაღაც ინოვაციურს, რომელიც რამდენიმე თავით ზემოთ არის არსებულ გადაწყვეტილებებზე, არსებულ პროდუქტზე, და შენ უფრო მეტი შანსი გაქვს, რომ მოიზიდო დანარჩენი კლიენტები. ინოვაციურ მეწარმეობას ჭირდება ერთი უნარი, რომ სწორად შეარჩიო ის სფერო, ის ინდუსტრია და ზოგადად ის პრობლემები, რამ მოხმარებლად მოხმარებელს აწუხებს. ანუ შენ უნდა სწორად შეარჩიო დრო და ადგილი და შენი იდეა, როდის, სად, რა პროდუქტს სთავაზობ მოხმარებლს.